საქართველოს ისტორიულ გმირთა პლეიადაში თვალსაჩინო ადგილი უჭირავთ სახელოვან გვირგვინოსნებს აეტიდების, ფარნავაზიანების და ბაგრატიანთა დინასტიიდან, რომლებიც ხელმძღვანელობდნენ საუკუნეების მანძილზე ქართული ხალხის ბრძოლას, დამოუკიდებლობისათვის, მშვიდობიან შრომას, კულტურულ შემოქმედებას. აი ამის შედეგად ქართული ხალხი არა მარტო გადარჩა ფიზიკურ განადგურებას მოზღვებული მტრების წინააღმდეგ ბრძოლაში, არამედ შექმნა მაღალგანვითარებული კულტურა, უძლიერესი სახელმწიფო შუა საუკუნეების გარკვეულ პერიოდში მთელს წინა აზიაში. საფუძველი დაუდო კავკასიის ხალხთა ერთიანობას საგარეო მტრების წინააღმდეგ ბრძოლაში, საერთო კულტურის შექმნაში, სათავეში ჩაუდგა ამ ხალხების ერთიანობას. გაერთიანებული საქართველოს პირველი მეფე ფარნავაზი, მამით ქართველი, უშუალო შთამომავალი ქართლოსისა, ხოლო დედით სპარსი, ასპანელი იყო. იგი მცხეთის მამასახლისის სამარას ძმისწულია. მამა და ბიძა ალექსანდრე მაკედონელის თანამებრძოლმა აზომ მოუκლა და თვითონ დაჯდა გამგებლად. კაცი პირქუში და მოსისხლე. 3 წლის ფარნავაზი დედას კავკასიის მთებში გაუხიზნავს. გავიდა დრო, ფარნავაზი დავაშკაცდა. იყო კაცი გონიერი, ხედარი შემართებული და მონადირი ხელოვანი. იგი დედასთან ერთად დაბრუნდა თავის მამულში. თავიანთ ვინაობას საიდუმლოდ ინახავდნენ. ფარნავაზი გაურბის აზოსთან შეხვედრეს, მაგრამ გაიგორა ამ უკანასკნელმა მისი კარგი მონადირეობის ამბავი დაიახლოვა ის. ამ სიახლოვით შეშინებული დედა ურჩევშვილს დატოვა სამშობლო. ფარნავაზს უმძიმს ქვეყნის მიტოვება და გამგზავრების წინ ნახულობს სიზმარს. უკაცრიელ სახლში მიტოვებული გარეთ გასვლას ლამობდა და გასასვლელი კი ვერსაიდან ეპოვა. მაშინ შემოვიდა სარკმელში მზის შუქი და შემოერტყა მის წელს, მიიზიდა და გაიყვანა სარკმლიდან. ფარნავაზი გავიდა რაველად და ინახა მზე დედამიწაზე დაშვებული. მოჰკიდა მას ხელი, მოწმინდა ცვარი, მოწმენდილი ცვარი სახეზე წაისვა. იმავ დღეს სანადიროდ წავიდა დიღმის ტყეში. მოჰკლა ირემი, შემოაღამდა, დილით დაიწყო წვიმა, თავი ერთ გამოქვაბულს შეაფარა, სადაც დიდძალი განძი იპოვა. გაახსენდა სიზმარი, მოbrunდა წამოიყვანა დედა და ორი და ერთად გამოიტანეს განძი. ლეგენდა სიზმრისა და გამოქვაბულში განძის პოვნის შესახებ არის მოარული ლეგენდა ახლო აღმოსავლეთში და ეს მოარული ლეგენდა ქართული დედნიდან, როგორც ეს აჩვენეს მკვლევარებმა, გადავიდა შემდეგ სომხურ-მწერლობაში. პირველად მოსე კალვანკატელმა ალვანეთის ისტორიაში მე-7 საუკუნეში შეიტანა ეს ლეგენდა. შემდეგ იგივე ლეგენდა ცოტა ვარიაციით, მასენა ცოტა განსხვავებით მე-13 საუკუნის სომეხი მწერლის სტეფანოს ორბელიანის თხზულებაში სიუნიეთის ისტორიაში არის გადასული. რამდენად მე გავს ამას ასევე თემურლენგის ამბავით. თემურლენგსაც ასევე უნახია სიზმარი, ასევე აღმოუჩენია განძი და ასევე ჩაუგდია ხელში ძალაუფლება. ასევე ეს მოარული სიუჟეტია, რომელიც ყველაზე ადრინდელი არის ფარნავაზის ცხოვრებაში და სომხურში არის გადასული აქედან. ფარნავაზი ძღვენით იახლება ეგრისის მმართველს ქუჯს, უმხელს თავის ვინაობას, რომ ის ერთადერთი მემკვიდრეა ქართლის ტახტისა. ქუჯი თაყვანს ცემს და ქვეშემდგომად დაუდგება. ქუჯის თანაქებოდ უნდა ითქვას, რომ მას ეყო კეთილგონიერება და შეუერთა ფარნავაზს. ჰპირდება მას პის გამრავლებასა და ერთიანი ძალებით აზონის დამარცხებას. ფარნავაზსა და ქუჯს უერთება ოვსთა და ლეგთა ლაშქარი. აზონის მხარეს ყოფი ბევრი ქართველი მხედარი ფარნავაზისა და ქუჯის მხარეს გადადის. მათ ფარნავაზმა უწოდა აზნაურნი. ფარნავაზმა აიღო მცხეთა და მოციქულები გააგზავნა სელევკიდების მეფესთან ანტიოქოსთან, აღუთქვა მსახურობა. ანტიოქოსმა მიიღო ფარნავაზის ზღვენი და უწოდა თავისი შვილი. მოციქულებს გამოატანა გვირგვინი. საბოლოოდ ფარნავაზი ბრძოლით ამარცხებს აზონს და ჰკლავს მას. თავს გაერთიანებული საქართველოს მეფედ აცხადებს. მან მტკიცედ განაშენა ქალაქი მცხეთა და ყოველნი ციხენი ქართლისა. ფარნავაზმა შექმნა არმაზის კერპი და არმაზის მთაზე დადგა. ფარნავაზის სპარსულად არმას ნიშნავს. ამ კერპის შექმნით მან მრავალღმერთიანი წარმართული სარწმუნოებიდან ერთღმერთიანობისაკენ გადადგა ნაბიჯი. ფარნავაზის მიერ შექმნილი ახალი ქართლის სამეფო უძველესი ქართული სახელმწიფოებრივი წარმონაქმნის, დიაოხისა და კულხას კულტურული ტრადიციების გამგრძელებელი იყო. მან ასე მოაწყო თავისი სამეფო, დაყო ქართლის სამეფო, ანუ გვიანდელი მასწავლე ტერმინით საქართველოს სახელმწიფო დაყო საერისთავებად.
8 საერისთავოდ და 1 სასპასპეტოდ. აი საკმარისია საერისთავოების სიას გავეცნოთ, რომ ჩანს, რომ აქ შედიოდა მთელი საქართველო. ეს საერისთავოები შემდეგი იყო: მარგვის საერისთავო, ეს გახლავთ არგვეთი, დღევანდელი ზემო იმერეთი, კახეთის საერისთავო, სადაც გაერთიანდა ორი ისტორიული მხარე, კახეთი და კუხეთი. მე-10 საუკუნიდან კახეთი და კუხეთი მხოლოდ კახეთის ცნებით არის ცნობილი. მე-10 საუკუნემდე კი ეს ორი მხარე ცნობილი იყო კახეთი და კუხეთის სახელწოდებით, სხვა შორის ამ კუხეთის ცენტრი იყო ციხე-ქალაქი რუსთავი, აი დღევანდელი ქვემო ქართლის მხარის მთავარი ციხე-ქალაქი. სამშვიდის საერისთავო, სადაც შედიოდა ქვემო ქართლი, ტაშირი, ოძრხის საერისთავო, სადაც შედიოდა სამცხე და აჭარა. ოძრხე ეს იყო ციხე-ქალაქი, ცენტრი აი ამ საერისთავოსი, იქ სადაც დღეს არის აბასთუმანი. წუნდის საერისთავო, ეს არის ჯავახეთი, ეს ციხე-ქალაქი იყო, ჯავახეთის ცენტრი შემდეგ გახდა ახალქალაქი მე-11 საუკუნეებიდან. კლარჯეთის საერისთავო, ეგრისის საერისთავო, სადაც შედიოდა შიდა ეგრი და სვანეთი, ანუ მთელი დასავლეთ საქართველო. და შიდა ქართლი, რომლის ერისთავსაც გამორჩეული სახელი ეწოდებოდა სპასპეტი, ეს სპარსული ტერმინი ასევე ნიშნავს ჯარის უფროს, სპა ჯარია და პეტი თავია სპარსულად. და აი ეს სპასპეტი ერისთაების სათავეში იდგა და მეფის შემდეგ მეორე პირი იყო. ამრიგად ფარნავაზმა საფუძველი დაუდო საქართველოს სახელმწიფოს ტერიტორიულ მოწყობას, რომელიც არსებობდა ფარნავაზის დროიდან მე-15 საუკუნემდე საერისთავოების სისტემა. აი დღევანდელი ტერმინოლოგიით რო ვთქვათ, ეს იყო ფედერაციული სახელმწიფო, სადაც ერისთავები განაგებდნენ ცალკეულ კუთხეებს და თვითონ მეფე განაგებდა აი ამ სახელმწიფოს ჩამოუვლის პრინციპით. ფარნავაზი ტახტზე 27 წლის ავიდა და იმეფა 65 წელი. ესე ფარნავაზი იყო პირველი მეფე ქართლისაშინა ქართლოსისა ნათესავთაგან. ამან განავრცვა ენა ქართული და არღარა იზრახებოდა სხვა ენა ქართლისაშინა, თვინიერ ქართულისა და მან შექმნა მწიგნობრობა ქართული და მოგდა ფარნავაზს და დაფლეს წინაშე არმაზისა კერპისა.